იყო და არა იყო რა. იყო ერთი გლეხი, რომელიც პატიოსანი შრომით თავს გაჭირვებით ირჩენდა. სახნავში ადრე გაზაფხულს მოუწია გასვლა, რადგან დეღელი ცარიელი დაურჩა და მრავალშვილიან ოჯახს საკვები გამოელია. აცე, აცე ვირო! ჰო, ჰო, ჰო! ჰაი, ჰაი! აცე, აცე ვირო! აა, აცე ვირო! აი! აუ! ივაი! დაგონდა გლეხი. მისი ერთადერთი მარჩენალი ისე გაფუჭდა, რომ გაკეთება შეუძლებელი იყო. ნერვიულობ. მოიფიქრე რამე. რაღა რამე? ხომ ისი ჩვენი გულუხვი ხელმწიფის ამბავი? ის ყველა მშრომელ ადამიანს ეხმარება. ბევრი იარა თუ ცოტა, მიადგა გლეხი მეფის ციხესიმაგრეს. აქ რა გინდა, რა გაგჭირვებია? ხელმწიფესთან დახმარების სათხოვნელად მოვედი. მხოლოდ იმ შემთხვევაში შეგიშვებ, თუ ხელმწიფისგან მიღებულ დახმარებას შუაზე გამეყოფ. ისე და ძღარები კაცი ვარ. შენ რაღა უნდა გაგიყო? ღარები არ ვიცი. თუ გამიყოფ, შეგიშვებ. თუ არა და საიდანაც მოსულხარ, იქ დაბრუნდი. რას ნერვიულობ? მოიფიქრე რამე. ჰა? აჰა. ჰა! აბა, რა მოიფიქრე? ოღონ შემიშვი ბატონო და გაგიყოფ, რასაც ხელმწიფე მიწილადებს. მეფე კეთილი კაცი იყო და მთელ თავის დროს სახელმწიფოს მშენებლობაში ატარებდა. იცოდა, რომ სამართლიან და მდიდარ ქვეყანაში ხალხი ბედნიერად ცხოვრობს. აბა, რა გაგჭირვებია მითხარი? რისთვის მოხვედი? ორი სილა გამარტყი. თქვენგან მეტი არაფერი მინდა. ერთი ერთ ყმაში და მეორე მეორეში. შენა, ვინმე შეხომ არ გეშლები? ეს რა სათხოვარია? ამისთვის მოხვედი ჩემთან? გამარტყი მეფეო. არის ლი შენსას? აჰა, ვაი. ერთიცა მეფე ბატონო. აჰა. უი. მადლობა ჩემო ხელმწიფე. ვა. ვინ იყო ეს გიჟი?
აბა რა გიზღალობა ხელმწიფემ? ჩქარა გამიყავი. არაფერი დამაკლო. არაფერს ასარ დაგაკლებ. რა ხდება მან? დიდებულო ხელმწიფე, ამ კაცმა შემოსვლისას მთხოვა, რასაც ხელმწიფე გიწყალობებს, შუაზე უნდა გამიყო. ღარიბი კაცი ვარ. თქვენთვის გუთნის შეკეთება მინდოდა მეთხოვა. თქვენი მცველი ისე არ მიშვებ და თქვენთან თუ თქვენს ნაწყალობებს შუაზე არ გაუყოფდი. მეც გაუყავი. თქვენი ნაწყალობები ორი სილიდან ერთი ამას უთავაზე და ახლა აღარ ვიცი რას მედავება. რატომ ტიპს? შენ აყო ჩაი ყოფილ ხარ. ამ დღიდან გლეხს გაჭირვება არ ქონია. Heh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